მე აღვაპირებ არაფრის განმარტებას და ძალიან გთხოვთ კონკრეტულ კითხვებს ამ თემაზე. იმიტომაც უნდა ვსვამთ, რომ არ შეიძლება არც ხვის პირად სიმწესე საუბარი. ხო, ამიტომ ეს რომ არ შეიძლება, ეს მე მგონი ყველას კარგად გესმის და ურა პარლამენტის წევრებმა, კილაძემ, ვოლსკიმ, არ ვიცი ვინ იყო კიდე, ვინ დამწკრივდა, ოხანაშვილი, მათიკაშვილი, არცათმა არ იცის კანონი, მათ შორის დეპუტატის უფლებამოსილებაც არ იცია. ეხლა წარმოიდგინეთ იურიდიულ კომიტეს თავმჯდომარეობს ოხანაშვილი, რომელიც ვერ ერკვა საერთოდ სამართლებრივ საკითხებში და ამბობს ვალდებულია ვისცეს გამოძიებას ინფორმაციაზე. ვალდებული კი არ ვარ, პირდაპირ პარლამენტის წევრი გათავისუფლებულია იმ ინფორმაციის მიწოდებისგან და ჩვენების მიცემისგან, რაც მას გაანდეს როგორც პარლამენტის წევრს. და ესეც რომ არ იცის იურიდიულ კომიტეს თავმჯდომარეობ და ადამიანის უფლების კომიტეს თავმჯდომარეობ, ან ერთ რაუნდებ თანამდებობას დაამეორებს. ამაზე დეტალურად საუბარი როგორ შეიძლება ჩემგან, სახელი როგორ მივილაპარაკო ადამიანების კონსტიტუციის დაცულ სივრცეზე? აი, ხო უნდა გესმოდეს, რას ლაპარაკობ? იმიტომ რომ არც ის იციან კომენტარი რა ჭელში გააკეთნ, არც პოლიტიკურად არ არიან მომწიფებულები იმდენად, რომ მიხვდნენ როგორ შეიძლება ეს კომენტარი შეგვდო. მე ამაზეც ვერ გეტყვით, რაც თქვი, რაც საჯარო თქვი, იგივე შემიძლია გაგიმეოროთ, მაგრამ ფიზმესე ჭეპარება, რომ ეს ინფორმაციები შეიძლება მქონდეს? ცოტა მეტი ინფორმაციებიც მაქვს. უბრალოდ ვიცი რა უნდა ველაპარაკო და სად უნდა ველაპარაკო.